Adgandzeli titkmis uko itsureba, chven chejamebebze gadavdivart analitikas pirveli stumari am seriashi ikneba eromnuli bankis prezidenti Koba Gvenetadze. Koba Gvenetadze daibada 1971 წლის 26 დეკემბერს. 1994 წელს დაამთავრა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ფინანსების და კრედიტის სპეციალობით, კვალიფიკაცია ეკონომისტი. 2000 წელს დაამთავრა ამერიკული უნივერსიტეტი, ვაშინგტონი აშიში. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობის ედმუნდ მასკის სამაგისტრო პროგრამის სტიპენდიანტი. Ფლობს მაგისტრის ხარისხს ეკონომიკაში. საქართველოს ეროვნულ ბანკში მისი პირველი სამსახური მთავარი ეკონომისტის პოზიციით დაიწყო. Შემდეგ საერთაშორისო სავალუტო ფონდის საქართველოს წარმომადგენლობაში ეკონომისტად მუშაობდა. 2002 წლებში ჯერ ფინანსთა მინისტრის მოადგილე, შემდეგ კი სახელმწიფო მინისტრის მოადგილე იყო. Შემდეგ 13 წელი ვაშინგტონში ისევ საერთაშორისო სავალუტო ფონდში გააგრძელა მუშაობა და 2016 წელს საქართველოში გალტენ ტაგარტის ეკონომიკურ მრჩევლად დაბრუნდა. 2016 წლის მარტიდან კობა გვენეტაძე საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტია. Global Finance-მა კობა გვენეტაძე ცენტრალური ბანკების საუკეთესო მმართველთა შორის ზედიზედ მეხუთედ დაასახელა. 2018, 2019, 2020, 2021 და 2022 წლებში. 2023 წლის მარტში კობა გვენეტაძე საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტობის ვადა ეწურება და ალბათ საინტერესოა მისი თვალი დანახულია 7 წელი. ჩვენც დავინახოთ და შევაფასოთ ზუსტად ამ ტიპის ინტერვიუს გეგმავ დღეს მასთან. მესმის, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გაარჩევს ამ ინტერვიუს, მაგრამ თავიდანვე დათქმა ასეთია, ეს იქნება კობა გვენეტაძის ხედვა პრეზიდენტობის პერიოდში, რას და როგორ მიაღწია და სად და რატომ გაუჭირდა. კობა გვენეტაძის პრეზიდენტობის პერიოდი კი მთავარ და უშუალოდ საქართველოს ეროვნული ბანკის მანდატთან მიმართებით, ამ ეტაპზე რა სტატისტიკაც გვაქვს, აი ასე გამოიყურება. Inflaciei s-a machuenabilit rats bolos camucinat cu însecranem de sacartolorie, te soțda ir cel sa irtașor sa sa valto pondi și pe sebitum sopliu oțeul și ședio, dar igive sa irtașor sa sa valto pondi prognozit cel sacartolo, tertmeteli exumeate procentian inflaciei, sopliu și ormuțda metertmete adgilze unda muhte smizalion, mokle mimohilis bolos, ca v-se noti samim tavari prioritetit, romeni ceromnului banki sapcios eurobis gasa ubrebaze, cobagoenet adzem da sahelesico piruel de dolarizat. Meore მომხმარებელთა უფლებების დაცვა და მესამე კომუნიკაციის გაზრდა. Რა შეეხება კომუნიკაციას, კომუნიკაციის ნაწილში მინდა ვთქვა, რომ BMG-ს არასდროს შექმნია რაიმე პრობლემა საქართველოს ეროვნული ბანკისგან. დღესაც საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე ანალიტიკას სტუმარია. მოგესალმებით ბატონო კობა, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირდაპირ და გულწრფელი პასუხი მინდა თქვენგან, შეიძლება თუ არა, რომ მეორე ვადით კობა გვენეტაძე ვიხილოთ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. Მოგესალმებით ელენე, ასევე მიესალმებით ქვეყნის მაყურებელს და მადლობა დღეს მოწვევისათვის. Არა, მოსალოდნელი არ არის, რომ მეორე ვადით ვიქნები, რადგანაც ვფიქრობ, რომ ახლა უფრო მართებული იქნება, ჩემთვისაც უკეთესი იქნება, რომ უფრო სხვა მიმართულებით გავაგრძელო. Იგივე, რა თქმა უნდა, ეკონომისტი ვიქნები, მაგრამ სხვაგან და შეიძლება სხვა სფეროშიც. Გაგვიმხელთ ამ გეგმას? Არა, ჯერ ვერ გაგიმხელთ, იმიტომ რომ მე თვითონაც არ ვიცი ზუსტად რა იქნება და როგორ იქნება. Კი ბატონო, შევაფასოთ ეს პერიოდი. Პირველი, რას აფასებთ მთავარ მიღწევად აი ამ წლების განმავლობაში? Წლებს რომ გადავხედავთ, რა თქმა უნდა, ბევრი გამოწვევა მახსენდება ამ 7 წლის განმავლობაში. ზოგადად
ეროვნული ბანკების, ეროვნული ბანკის პრეზიდენტების მუშაობა არასოდეს არ არის წყნარი და მშვიდი, შეიძლება ითქვას, ყოველთვის არის გამოწვევები. Თუმცა შეიძლება ითქვას, რომ აი ამ 7 წელს რომ გადავხედავ, ალბათ ჩვეულებრივად უფრო მეტი იყო ასეთი გამოწვევა, ვიდრე ვთქვათ აი საშუალოდ რომ ავიღოთ ასეთი გამოწვევები. Ამაზე ოდნავ მოგვიანებით, ცოტა უფრო დეტალურად მინდა საუბარი, იმიტომ რომ გამოწვევა ნამდვილად ძალიან ბევრი იყო ამ წლების განმავლობაში, მაგრამ მთავარ მიღწევად რას უთვლით საკუთარ თავს? მთავარი მიღწევა ფიქრობ არის ის, რომ ქვეყანა მიუხედავად ამ გამოწვევებისა, რომელიც არსებობდა და ეს იყო კასკადი გამოწვევებისა, შეინარჩუნა მაკროეკონომიკური სტაბილურობა, ეს არის ერთი. მეორე არის ის, რომ ეროვნულ ბანკს აქვს ძალიან მაღალი რეპუტაცია და ავტორიტეტი პროფილურ ეკონომიკურ საერთაშორისო ორგანიზაციებში. ის არის ძალიან დაფასებული ორგანიზაცია, ეროვნულ ბანკის თანამშრომლები ძალიან ძვირად ფასობენ, შეიძლება ითქვას და პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ნადირობა მიდის ეროვნულ ბანკის თანამშრომელზე და ძალიან დიდი ბრუნვა გვაქვს ამ გამოწვევით, რაც კიდევ ერთხელ უსმევს ხაზს, რომ ეროვნულ ბანკში მუშაობა არის პროფესიონალურად ძალიან მაღალი ცენზის მაჩვენებელი. რა შეგეშალათ ამ პერიოდის განმავლობაში? ეს ალბათ იცით, შეცდომას ვერ ვიტყვი, მაგრამ გარკვეულწილად არის ის, რაც დროთა განმავლობაში გროვდება, როდესაც ასეთ თანამდებობაზე მუშაობ. მე ადრეც მიმუშავია შედარებით მაღალ თანამდებობაზე, ვთქვათ, მთავრობაში ვიყავ ფინანსთამინისტრის მოადგილე, სახელმწიფო მინისტრის მოადგილე და საკმაოდ საპასუხისმგებლო მიმართულებები მქონდა, თუმცა, ვთქვათ, პირველი პირი არ ყოფილვარ, ხო? მაგრამ ალბათ ის, რომ როგორ ხდება განსჯა, როგორ ხდება აღქმა, ვთქვათ, იმის, რაც ხდება ორგანიზაციის გარშემო. ზოგადად ეს ეხება ორგანიზაციის კრიტიკას, გადაწყვეტილებების კრიტიკას და ასე შემდეგ. შეიძლება ითქვას, რომ თავიდან ამას უფრო მწავედ აღვიქვავდი, მაგრამ შემდეგ ამის მიმართაც გამომიმუშავდა ის იმუნიტეტი, რომელიც აუცილებელია, ფიქრობ, საკმაოდ მალე. თუმცა ეს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო თავიდან. გადაწყვეტილებების მიღების პროცესში, რაც ცდება, ვთქვათ, ეროვნული ბანკის მართვას და გაცილებით უფრო ბევრ ადამიანს ეხება ამ შემთხვევაში, ამ ნაწილში შეცდომები არ გქონიათ? დღეს აი ამ გადმოსახედიდან ასე ხედავთ საკუთარ პრეზიდენტობას. მე შემი ეს კითხვა დამისვეს სხვა შორის პარლამენტში და ნამდვილად ვიცი ამაზე პასუხი. ერთი რამ, რასაც აი დღეს შევცვლიდი ნამდვილად, რომ შემეძლოს დაბრუნება უკან, ეს არის კონკრეტულად შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ნაფიქრი მაქვს ამაზე და ვიცი რაც არის. ეს არის უცხო ვალუტაში სარეზერვო მოთხოვნებზე ბანკებისთვის მოთხოვნის შემცირება, როდესაც 5%-ით შევამცირეთ, ეს იყო თუ არ ვიცი 2019 წელი. ფიქრობ, რომ იმ გადმოსახედიდან ისე გამოიყურებოდა, თითქოს დაეხმარებოდა სიტუაციას, თუმცა ცოტა ხანში გამოჩნდა, რომ მას ბევრი არაფერი გაუკეთებია და შეიძლება ითქვას, რომ მოკლევადიანი ეფექტი ჰქონდა, მაგრამ ეროვნული ბანკი არ უნდა იყოს არასოდეს ორიენტირებული მოკლევადიან შედეგებზე, ის ყოველთვის საშუალოვადიან და გრძელვადიან შედეგებზე უნდა ფიქრობდეს, თუმცა არსებობდა გარკვეული არგუმენტები მის ასაგებლად. ვერ ვიტყვი, რომ ასე ვთქვათ, საერთოდ არაფრის საფუძველზე გაკეთდა, მაგრამ დღეს უკან რომ დაუბრუნდა იმ გადაწყვეტილებას არ მივიღებ. მოგვიანებით კიდევ ერთხელ დაანონსდა, რომ შესაძლებელი იყო, ესე ვთქვათ, უცხო ვალუტაში მინიმალური სარეზერვო ნორმის გაზრდა, თუმცა შემდგომ ეს გადაწყვეტილება მაინც არ იქნა მიღებული. დღეს, როდესაც ჩვენ ვესაუბრებით ანალიტიკოსებს, ანალიტიკოსები ამას ასახელებენ, როგორც ერთ-ერთ შემთხვევას, როდესაც საქართველოს ეროვნულმა ბანკმა არ გამოიყენა მის ხელთ არსებული ყველა ინსტრუმენტი, ვთქვათ, ინფლაციის მოსათოკად. რატომ შეცვალეთ, ვთქვათ, ის თავდაპირველი ანონსი, რომელიც ჩვენამდე კარგა ხნის განმავლობაში მოდიოდა? მადლობა ამ შეკითხვისთვის, ნამდვილად კარგი შეკითხვა. კიდევ ერთხელ ხაზს უსმევს, რომ აი დეტალები იცით ბევრი
მიმართულების, რაც ჩვენ გაგვიკეთებია და ჩვენი პოლიტიკის კომუნიკაციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ხო, მოგეხსენებათ განსაკუთრებით ინფლაციის ტარგეტირების შემთხვევაში. Da, ჩვენ კომუნიკაციაში მოვიაზრებთ იმას, რომ თუნდაც აღწეროთ ის პერკეტები, რომელიც შესაძლებელი იქნება გამოვიყენოთ. Am შემთხვევაში ჩვენ ეს არ გამოვიყენეთ კონკრეტულად იმის გამო, რომ ამაში დაგვეხმარნენ სხვადასხვა ქვეყნების ცენტრალური ბანკები. Მოგეხსენებათ, რომ ანუ ამ შემთხვევაში მიზანი იყო, რომ გაძვირებულიყო დოლარის უცხოური ვალუტის სესხები, ხო? Მაგრამ რადგანაც ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური რეზერვების ბანკმა, ევროპის ცენტრალურმა ბანკმა ძალიან აგრესიულად დაიწყეს გამკაცრება მონეტარული პოლიტიკის და საკმაოდ დიდი ბიჯებით გააკეთეს, ეს დაგვეხმარა ძალიან. Ამავე დროს ჩვენც გავაკეთეთ ამასთან დაკავშირებით ერთი ნაბიჯი, რომელიც კიდე უფრო გვეხმარება, რომ მათი გადაწყვეტილებები ჩვენთვის გამოვიყენოთ როგორც მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების. მოგეხსენებათ, რომ სავალუტო რეზერვებზე ჩვენ 0%-იანი დარიცხვა შემოვიღეთ დაახლოებით 4 თვის წინ თუ ამცდები. Აი ამ კომბინაციამ აბსოლუტურად შეასრულა ის როლი, რასაც სავალუტო რეზერვებზე პროცენტული მოთხოვნა გააკეთებდა. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენ ის გავაკეთეთ, მაგრამ ამ შემთხვევაში დაგვეხმარა აი ეს ბანკი. ხო, სხვათაშორის იგივე ანალიტიკოსები იმასაც ამბობენ, რომ თქვენ ძალიან სერიოზულად უყურებთ, თქვათ, იმ პოლიტიკას, რა პოლიტიკასაც და იმ ნაბიჯებს, რა ნაბიჯებსაც დგამენ სხვადასხვა განვითარებული ქვეყნების ცენტრალური ბანკირები და შემდგომში, თქვათ, თქვენი გადაწყვეტილებების ტრაექტორიას მეტნაკლებად აფუძნებთ აი ამ საერთო ტრენდს. და ეს ანალიტიკოსები ამბობენ, რომ თქვათ, იგივე მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებასთან დაკავშირებითაც თქვენ ეს გზა აირჩიეთ. დაელოდეთ რა გადაწყვეტილებებს მიიღებდნენ ჯერ, თქვათ, ცენტრალური ბანკირები და შემდგომ უკვე მიყევით აი გამკაცრების საერთო ტრენდს. ეს ზოგჯერ ქების ნაწილში გვესმის, ზოგჯერ კრიტიკის ნაწილში გვესმის, რომ ამით საქართველომ დააგვიანა, თქვათ, ინფლაციაზე რეაგირება მონეტარული პოლიტიკა. ქების და კრიტიკის განხრით აბსოლუტურად თანახმა ვარ ამაზე, იმიტომ რომ ვერასოდეს ვერ გააკეთებს ცენტრალური ბანკი იმას, რომ ყველას ქება დაიმსახუროს. აბსოლუტურად გასაგებია, რომ ვიღაცა შეაქებს, ვიღაცა გააკრიტიკებს, ექსპორტიორი შეაქებს, იმპორტიორი გააკრიტიკებს, ან კიდე პირიქით, ეს აბსოლუტურად გასაგებია. და ელენე, ის რომ ჩვენ ვითვალისწინებთ ამას აბსოლუტურად ბუნებრივია, იმიტომ რომ ვთქვათ, აი თქვენ გრაფიკებზეც რაც გამოჩნდა, დოლარიზაცია მიუხედავად იმისა, რომ შემცირდა საქართველოს რისკიზე მაღალია, ხო? ამიტომ იქიდან გამომდინარე, თუ რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ ეს ცენტრალური ბანკები, ასევე აისახება ჩვენს ფინანსურ სისტემაში. ასე რომ ჩვენ გვინდა თუ არ გვინდა ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ და უნდა გავითვალისწინოთ. ამავე დროს ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ დავაგვიანებ. პირიქით, ჩვენ გაცილებით უფრო ადრე დავიწყეთ გამკაცრება მონეტარული პოლიტიკის, ვიდრე დიდი აც ვქოთ სისტემური ქვეყნების ცენტრალური ბანკები გააკეთებენ. ჩვენ 2020 წელს, რადგანაც მოთხოვნი ძალიან დიდი ვარდნა იყო მოსალოდნელი, სულ ცოტათი შევამცირე საპროცენტო განაკვეთი, მაგრამ როგორც კი დავინახეთ, რომ ლარის გაუფასურების ფონზე უკვე ინფლაციური წნეხი წამოვიდა, მაშინვე დავიწყეთ გაზდა საპროცენტო განაკვეთით და საკმაოდ განაკვეთით საკმაოდ მაღალ დონეზე ვინარჩუნებს. და ეხლაც თუ შევხედავთ, საქართველოში პიკი უკვე ნამდვილად გავლილია ინფლაციის, ჩვენ უკვე ინფლაციის ქვემოთ მიმავალი ტრენდი გვაქვს, ტენდენცია გვაქვს, მაში როდესაც უმრავლეს ქვეყნებში ინფლაციას პიკი ჯერ კიდევ არ მოუხსნია. ასე რომ ფიქრობ, საკმაოდ მალე და წინსწრებად მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია. კი, ინფლაციის ტარგეტირება ახსენეთ თქვენ ჩემთან საუბარში, თქვენი მთავარი მანდატი როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის არის ის, რომ ინფლაცია იყოს ტარგეტთან ახლოს. აი ამ მთავარ ამოცანას როგორ გაართვით? იქიდან გამომდინარე, თუ რამდენი გამოწვევა იყო აი ამ იმასთან დაკავშირებით, რომ ვერ შესრულებულიყო ინფლაციის ტარგეტი, ფიქრობ, საკმაოდ კარგად გავართვით და არ დავართვით და არ დაგვავიწყდეს, რომ დღეს ინფლაცია არის გლობალური გამოწვევა და თქვენ ვერ დამისახელებთ ვერცერ ბანკს ფაქტიურად, რომელსაც რამდენჯერმე არ გადაიმეტებინოს ამ ტარგეტისათვის.
ai tumdat, ai putut chiar atunci când trebuie, cum tu spui, galit, trebuie în Schweizaria și eu, tabalis inflația are, sau câte Schweizaria și tu ar trebui să bolori, tu trebuie armin de rom, tu cât și de patar gans cu avem bai, jos, rogur tu trebuie bolos, luri inflația, santele, hutim metodi procente, jos, Schweizaria și asta stabil se mizeze bia, cu binis kira, canonit regulit de badar și le bagazr, da, da, energia. Oriată sot, da, ert cels, sopliot cels și vigavit. Troi smoklem ona cu ce știi, după Laris gău pasure băstan, dacă știi bici așa iar iscol, nu rău, am bubru ai magali tot bolu cu irașe Laris gău pasur da, anki de oricui scanul băși, magram tu știi credat, zelvadiam perioad, ic Laris gătile bici cu câte să dăm noi cine bă vidre, dar nu cobaru de sat credat trom target smart la zalion atstenili inflația, am ce așa vreșem o al magram realura, după te ești chance ritcoipșii com, cât cum am da. Absolut urat mesmistro mesaris gamoțoeba, magram Sakartvelo marto ar aris am gamoțoebași. Anu, ჩვენ არ უნდა მოვახდინოთ კონტექსტიდან ამოღება ამ საკითხის და მხოლოდ უტრირება იმით, რომ ჩვენ თქვა 20-ში ვიყავით. Მაშინ თუ ასე არის, ჩვენ შეიძლება თუ არ ვწდები 10-ში ვართ ეკონომიკური ზრდით, ხო? Არც ეს არ არის ცუდი. Da, ესეც ამაშიც არის დამსახურება მონეტარული პოლიტიკის, სავალუტო პოლიტიკის, ფინანსური პოლიტიკის და ასე შემდეგ. Ამიტომ ისევე როგორც ეროვნული ბანკის და ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოღვაწეობას უნდა შევხედოთ გრძელვადიან ვადაში და ალბათ ისტორია შეაფასებს თუ როგორი იყო ეს მოღვაწეობა, აი ამ პერიოდსაც ასე ვთქვათ ცხელგულზე არ უნდა შევხედოთ და პირველ რიგში კონტექსტს უნდა შევხედოთ, რაც ხდება იმ პერიოდში და რაღაც პერიოდის მერე უნდა გავაანალიზოთ. Კი ბატონო, რომელი იყო თქვათ ყველაზე რთული პერიოდი, ანუ ყველაზე დიდი გამოწვევა მაშინ, ასე კითხავთ ამ წლების განმავლობაში. Ამოთას აი ხო ინფლაცია ფაქტია რომ არის. Კი, ინფლაცია რჩება. ინფლაცია არის, მას დაღმავალი ტრენდი აქვს, მაგრამ მაშინ როდესაც უმრავლეს ქვეყანაში აღმავალი ტრენდი აქვს და ინფლაცია არის გლობალური გამოწვევა. Ჯობია რომ მაინც არ დავივიწყოთ ეს. Ხო, ის რა აი თქვა რო მახსენდება, ხო, ის ასე თქვა უძილო ღამეებს, ხო? Არის ხოლმე ასეთი შეკითხვა სტანდარტული, რომ აი ღამე რა არის ისო რაც ღამე არ გაძინებთ, ხო? მე გავიხსენებდი ელენე 2018 წლის ზაფხულს, როდესაც პირველად მოხდა ლირის საკმაოდ დიდი გაუფასურება და საკმაოდ დიდი რისკი იყო, რომ აქედან გამომდინარე იმპორტი გაიაფთებოდა, სავაჭრო ბალანსი გაუარესდებოდა და გადმოეცემოდა გარკვეულწილად და გარკვეულად გადმოეცა კიდევაც რაღაც გარკვეული ლაგით გაუფასურება ლარს. Მეორე ეს იყო 2019 წლის ივნისი, როდესაც ერთ დღეში მოხდა რუსეთიდან ფრენების შეჩერება, ეს მაშინ როდესაც ტურისტული სეზონი ჯერ კიდევ იწყებოდა და ასე ვთქვათ იქოქებოდა, თქვენ ხშირად იყენებთ ხოლმე, გიორგი იყენებს ხოლმე ხშირად ამ გამოთქმას, ხო, აი გიორგის გამოთქმა რო იყენებს, როდესაც ჯერ კიდევ იქოქებოდა და მაშინ არ დაგვაბრწყდეს, რომ გარდა ამისა რისკიც არსებობდა, რომ შეიძლება სასაქონლო პროდუქციებზე ემბარგოც კი გავრცელებულიყო და ამან საკმაოდ ცუდი მოლოდინი შექმნა, კურსი გაუფასურდა, ნომინალური ეფექტური გაცვლითი კურსი გაუფასურდა, რაც შემდეგ ინფლაციაში გადაიზარდა და საპროცენტო განაკვეთის დაწევა მოგვიწია, თუმცა საკმაოდ კარგად გადავლახეთ შეიძლება ითქვას და ამის შემდეგ უკვე საკმაოდ კარგად მოდიოდა ინფლაციაც ქვემოთ და კურსიც, ამის შემდეგ უკვე პანდემია რა თქმა უნდა და პანდემიის შემდეგ ალბათ სახსენებელი შეჭრა რუსეთის უკრაინაში. ასე რომ აი ალბათ აი რო გადავხედე ეს 4 ისეთი საკმაოდ დიდი ისეთ მნიშვნელოვანი ფაქტი იყო, რომელმაც საკმაოდ ბევრი სიძნელე შექმნა. ხო, ბუნებრივია რომ ვთქვათ ეკონომიკურ ტენდენციებს გაყვა თქვენი მსჯელობა, თუმცა ჩვენ ბიზნეს გადაცემაშიც ვართ და ამიტომ ამ კითხვასაც დაგისვამთ, ვთქვათ TBC-ის ირგვლივ განვითარებული მოვლენები. Იყო თუ არა ეს გამოწვევა
თქვენთვის როგორც ვთქვათ საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტისთვის, რომელიც ამავდროულად არის მთავარი რეგულირებელი, ასე ვთქვათ, საფინანსო სექტორის და მათ შორის. რა თქმა უნდა იყო, მაგრამ ამ დროს მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ეროვნული ბანკი მანამდეც და ამ პერიოდშიც ყოველთვის კანონმდებლობასთან შესაბამისობაში და თავისი მანდატის მიხედვით მოქმედებდა. კი, მახსოვს თქვენი ნათქვამი 2019 წლის ივნისში, თქვენ ამბობდით, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის მანდატი ამ შემთხვევაში შესაძლოა ყოფილიყო მხოლოდ შემოწმება და იდენტიფიცირება, რამდენად ხდებოდა კანონმდებლობის დაცვა თქვენივე ზედამხედველობის სუბიექტების მიერ. და თქვენ კაფიოდ ამბობდით, რომ ეროვნული ბანკი არ არის უფლებამოსილი, მას არ აქვს მანდატი ექსპერტიზა იმისთვის, რომ გადაწყვიტოს და განსაზღვროს, გათეთრდა თუ არა ფული. სწორედ განსაზღვროს. კი, ნამდვილად BMG-ს არქივი მეხმარება ხოლმე ამ ნაწილში. თუმცა შემდგომ ასეთი ციტატაც იყო თქვენი მხრიდან: დიახ, ფულის გათეთრების კანონმდებლობაც დაირღვა, მაგრამ შესაძლებელია ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით კანონმდებლობა დაირღვეს, მაგრამ ფული არ გათეთრდეს და პირიქით. აი ამ ნაწილში ჩემი კითხვა არის ასეთი და ეს კითხვა არც დასმულა ამ პერიოდის განმავლობაში და მართლა გულწრფელად მაინტერესებს იქიდან მოყოლებული. ზოგადად სები საზედამხედველო გადაწყვეტილებებთან მიმართებით არის უფრთხილესი და არასდროს ვთქვათ არ აყენებს არც საკუთარ თავს და არც თავის საზედამხედველო სუბიექტებს იმ ვითარებაში, რომ ამაზე ღიად და დეტალურად იმსჯელოს. თუმცა ამ შემთხვევაში საკმაოდ გამჭვირვალე და პირდაპირი იყო თქვენი პასუხები. რამ განაპირობა ეს? იმიტომ, რომ საზოგადოებრივი აზრი, ესე ვთქვათ, მართლა ძალიან მაღალი იყო იმ პერიოდში და ამით ხელმძღვანელობდით, და ვთქვათ, მეორე მხარეს სასწორზე რა გეფიქრებოდათ, რა იდო? იდო ის, რომ ვთქვათ, შესაძლოა რაღაც ეჭვები გამყარებულიყო ვთქვათ ამ სისტემური ბანკისთვის, რაც რა თქმა უნდა ფინანსური სტაბილურობის კუთხით ალბათ ამ ნაწილში უდიდესი გამოწვევა იყო, ხო, მაინც ყანყალებდა ვთქვათ ეს სისტემა. ნე, ის ციტატა, რაც მოიყვანეთ, აბსოლუტურად სწორია და დღესაც იგივეს ვიტყოდი. ამავე დროს საზედამხედველო ღონისძიებები ეროვნული ბანკის არის კონფიდენციალური და ეს საერთაშორისო პრაქტიკაა და ასეც უნდა იყოს. რაც შეიძლება იმ პერიოდს რაღაც გარკვეული ინფორმაციას ჩვენ მოხსენით კონფიდენციალობა, რადგანაც საკმაოდ დიდი იყო გამოხმაურება ამასთან დაკავშირებით, საკმაოდ დიდი იყო ინტერესი ამასთან დაკავშირებით და ჩავთვალეთ, რომ იმ პერიოდში უმჯობესი იქნებოდა უფრო მეტი ინფორმაციის მიცემა. ჩვენ ამაზე კონსულტაცია ჰქონდა ეროვნული ბანკის საბჭოსთან, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას კონფიდენციალობის მოხსნასთან დაკავშირებით და აი ამ შემთხვევაში ასეთი გადაწყვეტილება მიიღეს. კი ბატონო, და ბოლო კითხვა ამ ნაწილში ჩემდე. დღეს, როდესაც ვთქვათ, გადაკვალიფიცირდა ეს საქმე, თავად პროკურატურამ გადააკვალიფიცირა ეს საქმე და არა ფულის გათეთრება, რაც წარმოუდგენლად მძიმე ფორმულირება არის, ესე ვთქვათ, ნებისმიერი ბანკისთვის, არამედ ჯგუფური თაღლითობის მუხლი დაადგინა, ასეთ ფინალს ელოდებოდით თუ არა? მე არ მქონდა არანაირი, ვერ ვიტყოდი წინასწარ რა გადაწყვეტილებას გამოიტანდა სასამართლო. აბსოლუტურად შეუძლებელია ჩემგან ამის გაკეთება. ერთადერთი, რაც შემიძლია თქვა, თუმცა სულ მახსოვს, რომ ამბობდით, რომ თქვათ, თაღლითობის, ანუ ფულის გათეთრების დადგენა არის საკმაოდ რთული. ხო, აქედან გამომდინარე, ეს არის სასამართლოს გადაწყვეტილება, და სხვა ვერ დაადგენს ამასთან, რომ რანაირი სპეკულაციაც არ უნდა იყოს ამასთან დაკავშირებით. ზოგადად აი ეს საკითხები, ფულის გათეთრება, თქვა, სანქციებთან დაკავშირებით, ეს საკმაოდ ესეთი sophisticated არის, ეხლა როგორ კომპლექსური არის და აქედან გამოდინარე შეუძლებელია, რომ თქვა, იმ ორგანომ არ შეაფასოს, რომელსაც აქვს ამის მანდატი. აქედან გამომდინარე, მთავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ეროვნული ბანკი ყოველთვის მოქმედებდა კანონმდებლობასთან შესაბამისობაში და თავის მანდატის ფარგლებში. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ, რომ აი ისტორიამ შეაფასოსო, ვთქვათ, ჩემი საქმიანობაცო. როგორ ფიქრობთ, აი რით დარჩება კობა გვენდაძე, აი რომელი გადაწყვეტილებებით დარჩება კობა გვენდაძე საქართველოს ეროვნული ბანკის ისტორიაში? მე ვფიქრობ, რომ ის დარჩება ისტორიაში არაპოპულარული და არაპოპულისტური გადაწყვეტილებებით, საკმაოდ რთული გადაწყვეტილებებით. ამავე დროს იმ გადაწყვეტილებებით, რომელმაც შეიძლება მოკლევადიან პერიოდში გამოწვევების შექმნა,
თუმცა საშუალოვადიან პერიოდში და ძველადიან პერიოდში აჩვენა ის, რომ ეს გადაწყვეტილებები აბსოლუტურად აუცილებელი იყო. Და ალბათ ის, რომელმაც უფრო განამტკიცა ფინანსური სტაბილურობა ქვეყნის სისტემის, რომლის გარეშეც შეუძლებელი იქნებოდა ისეთი გამოწვევების გაძლება, როგორიც იყო მაგალითად პანდემია. Მე ვფიქრობ, რომ ამასაც გადახედავს ისტორია. თითო მაგალითს მეტყვით კონკრეტული რეფორმის, ვთქვათ, აი ამ სამი ძირითადი მიმართულების, როგორც ვთქვით. Რა თქმა უნდა, მაგალითად სისტემური ბუფერების შემოღება სისტემური კომერციული ბანკებისათვის, რომელიც აბსოლუტურად აუცილებელი იყო, მაგალითად პასუხისგებლიანი და კრედიტების სისტემის შემოღება, რომლის გარეშეც ჭარბვალიანობა გაიზრდებოდა და ხალხი უფრო რთულ სიტუაციაში, სესხებლები უფრო რთულ სიტუაციაში აღმოჩნდებოდნენ, ვიდრე სხვა შემთხვევაში. Მაგალითად, აი თუნდაც რომ ავიღოთ მოხალთოფლებების დაცვით ძალიან ბევრი გადაწყვეტილება, თუნდაც მაგალითად აი თავდებობის გაუქმება, ალბათ გახსოვთ იყო ასეთი მახინჯი ინსტრუმენტი, როდესაც ადამიანი თხოვდა მეორე ადამიანს, უბრალოდ ხელი მოეწერა დოკუმენტისთვის და ამის გამო საპროცენტო განაკვეთი მთელი 5%-ით დაიწევდა და გადახდელობის შემთხვევაში უკვე ხელმომწერი თავდები ხდებოდა გადამხდელი. ეს მახინჯი პრაქტიკა არასოდეს ვთქვათ, რომ თავდებობის გაცემა ეხლა შეიძლება, თუმცა თავდები იგივე რისკს იღებს სესხის აღების შემთხვევაში, რასაც პირველი სესხებელი. Საკმაოდ ბევრი გადაწყვეტილებები იქნება. Კიდე შემიძლია ჩამოთვალოთ თუ დროს მომცემთ? მოგცემთ დროს. Კარგით, მაშინ ჩამოთვალოთ მაგალითად, როდესაც პასუხისგებლიანი დაფინანსება შემოვიღეთ, აქვე მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დიფერენცირებული მიდგომა ყოფილიყო უცხოური ვალუტის სესხებსა და ადგილობრივ ვალუტას შორის, რაც დედოლარიზაციისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო და რამაც ხელი შეუწყო დედოლარიზაციას. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ისე მაღალ დონეზეა, მაგრამ მაინც საკმაოდ დაღმავალი ტრენდი აქვს. ფინანსურ განათლებასთან ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო ის, რომ დღეს მაგალითად სკოლებში ისწავლება უკვე ფინანსური განათლების საწყისები და ეს ნიშნავს, რომ მომავალთაობას უკეთესად შეეძლება, რომ ის გადაწყვეტილება მიიღოს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მისი ცხოვრებისათვის და ეს არ არის მარტო სკოლა, ამ შემთხვევაში სხვადასხვა ჯგუფებზე გვაქვს ჩვენ ფინანსური განათლების გადაწყვეტილებები. ის, რომ მაგალითად ცურავი გაცვლითი კურსის პრინციპი სრულად იყო დაცული საქართველოში და ის, რომ გაცვლითი კურსი ასრულებდა შოკის შთანთქმელ ფუნქციას, რას ნიშნავს, რომ ყველაზე ნაკლები დანაკარგებით გადიოდა ქვეყანა ამ ქარტეხილებს და საბოლოოდ საკმაოდ მდგრადი იყო ეკონომიკა ამ პრობლემების და გამოწვევების შემდეგ და ეკონომიკის აღმავლობა და აღდგენა საკმაოდ მალე ხდებოდა. ასე რომ, რა ვიცი, საკმაოდ მართალს ამბობთ, იმიტომ რომ რაც ჩამოთვალეთ, გამახსენდა, ვთქვათ, თითქმის ყველაფერთან დაკავშირებით, ვთქვათ, რამდენი სხვადასხვა აზრი ისმოდა და რიგ შემთხვევებში როგორი კრიტიკა ისმოდა, ვთქვათ, ყველა ამ ნაბიჯის მიმართ, რომელიც თქვენ ჩამოთვალეთ. აი, რომელი რეფორმები უნდა გაგრძელდეს მას შემდეგ, რაც თქვენ კაფიოდ თქვით, რომ თქვენ აღარ გააგრძელებთ? ფიქრობ, რომ იცით, რა თქმა უნდა, დროსაც უნდა შევხედოთ, ხო, თქვათ, რა ახალი გამოწვევები იქნება. საერთოდ ასევე ამბობენ ხოლმე, რომ ეროვნული ბანკი ძალიან ფრთხილია და ის ყოველთვის ეჭვის თვალით უყურებს მომავალს. ეს ასეც უნდა იყოს და ფიქრობ, ასე უნდა გაგრძელდეს. რა თქმა უნდა, მას ყოველთვის უნდა ქონდეს სცენარი უკეთესად განვითარების, მაგრამ უკეთესად განვითარების შემთხვევაში უფრო ადვილია სიტუაციიდან გამოსვლა, ხო, ანუ ამ ბენეფიტის მიღება, მაგრამ თუ უფრო უარესად განვითარდა სიტუაცია, ამ შემთხვევაში გამკლავება უფრო რთულია. აქედან გამომდინარე, მე ვხედავ ერთი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და საკმაოდ, ну, ალბათ მაინც ვერ შევძელი საზოგადოების დარწმუნება, ვერ შევძელი ჯერჯერობით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის დოლარიზაციის შემცირება. იმიტომ რომ ეს ქმნის პრობლემას მონეტარული პოლიტიკის გადაცემის ეფექტიანობაში, რადგანაც როდესაც დოლარიზაცია მაღალია, ეფექტიანობა არის დაბალია მონეტარული პოლიტიკის გადაცემის და ნიშნავს, რომ უფრო მძლავრად გჭირდება ბერკეტი
ეტის გამოყენება და უფრო მეტად გჭირდება საპროცენტო განაკვეთის აწევა ვიდრე დაბალი დოლარიზაციის შემთხვევაში იქნებოდა და ამავე დროს ესქმის ფინანსური სტაბილურობის რისკებს ისე როგორც შესაძლებლისათვის და შემდეგ უკვე ასევე ფინანსური სექტორისათვის თქვენ თუ გადახედავთ Fitch-ის, Moody's, S&P-ს და სხვა ორგანიზაციების ეკონომიკური პროფილის ორგანიზაციების შეფასებას პირველი აქილევსის ქუსლი რაც არის დასახელებული ფინანსურ სექტორსთან დაკავშირებით ეს არის ჯერ მიუხედავად იმისა რომ საკმაოდ კარგად შემცირდა და ნამდვილად ყოფილი ვარ იმასთან დაკავშირებით რაც შემცირდა ჯერ კიდევ მაღალი დონე დოლარიზაციის. როგორ ფიქრობთ აი არსებობს რაღაცა ტიპის მაღალი რისკის რეფორმები მაგალითად დოლარიზაცია დედოლარიზაცია შეიძლება ასეთი ტიპის რეფორმებით განვიხილოთ ან ასეთი ტიპის მიმართულებით რომელიც შესაძლოა ვთქვათ აღარ გაგრძელდა ეს ვერ მოახერხე დარწმუნება. იცით, ხო, არა, ალბათ ვერ მოახერხე მაინც დარწმუნება, იმიტომ რომ საკმა არ არის მარტივი ამბავი. Სხვა რაღაცებშიც ვერ მოახერხე დარწმუნება. Შეიძლება ვთქვას, თუმცა ჩვენ მაინც ვაკეთებთ რაც გასაკეთებ. Მაგალითად, ვერ მოახერხე საზოგადოების დარწმუნება იმაში, რომ ფულის მასას არ აქვს განსაზღვრული მნიშვნელობა ინფლაციასთან დაკავშირებით, ან კიდე გაცვლით კურსთან დაკავშირებით. Მაგრამ პრაქტიკა მაჩვენა, რომ ეს ასეა. ხო და რაც შეეხება, იცით, აი დედოლარიზაციას იცით, საერთოდ პოლიტიკას ქმნის ორგანიზაცია და ორგანიზაციაში დასაქმებული ხალხი, ხო, პროფესიონალები და ეროვნულ ბანკში ძალიან მაღალი კალიბრის პროფესიონალები მუშაობენ. რა თქმა უნდა, ხელმძღვანელი განსაზღვრავს ვექტორებს და მიმართულებას, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეროვნულ ბანკში დარჩება ის ძალიან მაღალ პროფესიული ხალხი, ძნელად წარმოსადგენად მიმაჩნია, რომ ეს ვექტორი შეიცვალოს. თუმცა უფრო შეუძლია ამის შეცვლა. Ხო, ან ყველაფერი პრაქტიკულად რაზეც საუბრობთ, მაგალითად იგივე ფულის მასასთან მიმართებით და ასე შემდეგ, ახლა ვიცით, რომ რაც თეორიები არსებობს, მათ შორის ეკონომიკური თეორიებიც, რომლებიც ზოგი ასახსნის მოვლენებს, ზოგი ისახსნის მოვლენებს, ამიტომ თლად თქვენ თავზე ვაიღებთ მეთქი ამ ტვირთს, რომ თქვათ ამ ნაწილში მთელი საზოგადოება დაარწმუნოთ. Რა მიზეზით გწყდებათ გული? კი, ძალიან მწყდება. Ანუ იმაზე გითხარით, რომ მაინც ვერ დავარწმუნე საზოგადოება, მთელი საზოგადოება შეიძლება თქვას, თორე მემარჯვენე ცენტრისტები დაახლოებით ისეთი როგორიც მე ვარ, ალბათ მათ იციან ეს. Про ლიბერტარიანების დამტკიცება მათთვის და დამტკიცება უფრო რთულია ასეთ საკითხების. Რომ მაგალითად ის რომ ეროვნული ბანკი ყველა ფერს ვერ მოულის ქვეყანაში, ამაზე ვერ დავამ, ვერ დავარწმუნე. ყველა ძალიან რაზე მწყდება გული. იცით რაზე მწყდება ელენე გული, რომ საქართველოს 2017 წელს პირველად გაუმჯობესდა 2011 წლის მერე 2017 წელს საქართველოსში პირველად გაუმჯობესდა სუვერენული რეიტინგი. საქართველოსი მუდი დაიწყო გაუმჯობესება. შემდეგ თუ არ ვწდები 6 თვიანი ლაგით უკვე S&P-მ და Fitch-მაც და შემდეგ გაგრძელდა ეს და დღეს ორი ბიჯი გვაკლია საინვესტიციო და ну ეხა აი როგორ გიხრათ ეს ბიჯი ამაზე საუბრობს ხომ და ველოდებითი მორბიჯსაც ხო ამის თქმა ეხლა მით უმეტეს უკარო გადავიხედათ მაგრამ მაინც შემილია თქვა რომ აი 95%-იანი ინტერვალით წმუნებულობის ინტერვალით შემიძლია გითხრათ რომ არა პანდემია და ანუ გარკვეულწილად ალბათ აი ეს რუსული აგრესია დღეს ნამდვილად ვიქნებოდით საინვესტიციო რეიტინგში. აი თითქმის აბსოლუტურად დარწმუნებული არ, იმიტომ რომ ყველა ის მიმართულება, ეს იყო ფისკალური დეფიციტი, ეს იყო მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ეს იყო ვალი, ეს არის ეს ხო დედოლარიზაცია, დოლარიზაცია ეს დონე, ეს იყო ფინანსური სისტემის მაჩვენებლები, აბსოლუტურად ყველაფერი თანმიმდევრულად მიდიოდა ისე, რომ ჩვენ აუცილებლად იქ უნდა ყოფილიყავით, აი სამწუხაროდ შეიძლება თქოს, რომ ორი წელი დაიკარგა. ძალიან მწყდება გული, რომ აი ჩემ პრეზიდენტობის პერიოდში საქართველოს ვერ მიაღწია ამას, ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი, რომ ეს მომხდარიყო, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბედნიერი ვიქნები, როდესაც ეს მომავალში მოხდება. ეს არის ის მთავარი, რაც ვერ მოასწარით და ამის მიღმა არის რაიმე, რაც ვერ მოასწარით, რისთვისაც დრო არ გაქვს. ახლა რაც შეეხება, რაც ვერ მოასწარი, ამაზე უკვე ვისაუბრეთ, ხო? რაც საზოგადოების დარწმუნებას იმაში, რომ ფულის მასას არ აქვს მნიშვნელობა ლარის კურსისათვის, ან კიდე ინფლაციისათვის, რომ ეროვნული ბანკი ქვეყნის ყველა პრობლემას ვერ გადაჭრის, ამაში დარწმუნებით
brunebat vermova herhel picrop, tumca are spevri la gața, romelic, zalim pe vrata, romelic ca cate. Dar ce ne-l droși ras unda velodot, tocat ratipis, nabijeps, da, tocat acrismus trebuie să apile. Iți dacă ori tu ai arăt, își răgătește că în zilele tipi perioade, rom acrăgătește că însă cu trebuli, deci dăpsa, ho, picro promes că ule brivat că gardzel de bă, mîndaro răgătește că îți trebuie miu, anu bolom de ramdene ce s-a zlebelia, îmi magisă nebătrom, ciprul bank is pirueli licenția gaița ucoe, amave dros zilele mîndaro muestros microbank ai bis canon proiecte stâmpkiceba, da, mogesene patro, albat, didi albat obit, mohteba, microsapinese organizații, de randul organizații, gadmonatsuleba, gadanatsuleba, microbankebis sector și, zalien mindarom, asev, ria banking, is procesi romeli, staic hoda, primul etap, da, întrebulia, da, meure, etap, da, strudes, tumca, nu, arari, zalien aduli este. Ai garpoluțilat, da, ideea este nișalomane, pinasuri strategie, ganva ahle, tu ca strategie, pinasuri, ganetle, strategie, ganva ahle, trebuie să-ți spunem, ai ce-mi tu zvelaze, rogul githat, se-ți sasiam unu, da, zvelaze. Ismertul liber, omul spade zalian, nu-i guarda, și ele, ba, it cu asimitorul, es moițav, da, ahagazeptan, uptertubaz, pașeptan, uptertubaz, da, ganu ahlete strategia, da, cotahan și alba, davam tkicepta, imedi maxrom, ai ce mi va discasta, unde davam tkicepta, să rom, zilita dat mai ins, alba, mindinare sa, e trebic, neba, da, zalian, didi medi maxrom, a uritus ganu, bă, stai, șem de gat, sucă, inflație, es, dahmavali, imertul liber, ai am maludinit, ce ucrat. Toriatasotsda samit zlidan molodinebit da dges rasats vukhurebt tvkat momdevno 10 tsilis ganmalobashi tvkat igive ekonomikuri zrdis prognozstan dakavshirebit tvkat isev zvel trajektoriaze sashualod 4-5% ikneba tu ara es sakmarisi tsinapiroba imistvis rom kidev bevri ram rats gasaketebelia tvkat ert-erti prioriteti shemizlo tvkat igive tvkat kapitalis bazris ganutareba bevs saubrobt bolu periodici am temazet cu atram nenad sakmarisi ikneba. Hrace heba prognozeps ho ai modit pe da period cu at shemdeg tsels inflacia sa dakavshireb tsashvalo inflacias chven pikrob da akhlobit albat 5.6% da es tsashvalo ho zustad dabneulobas itsves ho imetoro tan amavi dros vambobt rom tsnis mor nakhavashi targets da ubrumdebit magram es aris tsashvalo imis gamro tsnis dasatsqeshi mains magali ikneba upro tebervlidan umda shem sirtes ai pro mnishnvelovat inflatsia ianvarshits ki gerjerobit am doneze shevnarchundebit miasro pikrob da tebervidan ai zustat imtve rotsats ai mero ke agar vikneba rom banks prezidenti albat imtves ikneba qolaze iset shemtsireba tumtsa amis tvisats is zomebi iqo gadasatgmeli razets chven visaubret kho zrdas rat sheekheba chveni shefasebit sheilba pro conservatorii așa pe asta bemagram, ce ne așa picroptrom, ce unde cels da ikneva da, ho bitor 3%, imi dorom oricel izet izet 10% ani zrda, ho sakmat magali zrda aris, da? Nu pirueli celi tu mai sabazo efecti sprali, iqo 2021 celi, 2022 celi, uke agar iqo sabazo efekti, iqo ragats idiosinkratuli ertcheradi moulenebi, romlebits nelnela gaileva, ho? Am fonze picroptrom 4% sakmat kargi iknebat. Momavalshi sashualot picroptu sadgats 5-6% choris iknebas da tumtsa Elene. Im shemtkhovashi, rodesats gatardeba reformebi tocmai igive is reformebi rats aris dagegmili sakhmtsipo satsamnoban dakavshirebit infrastrukturuli proiectebi es qualaferi kapitalis bazare is reformebi romelis produktivulobis zrdas itsos ekonomeshi ekonomikashi kho zustat iseni ganapirobeben shemdeg ukve upro magal ekonomikul zrdas magal ekonomik realur ekonomikul zrdas romelis amave dros upro meti inkluzivurobis shemtkhovashi ketldgheobas kide upro gazlis mosakhleobis. Ibeton, rogori prezidenti șirdeva, momovul Tlepši, Sakartvelos Eirovnul Bank, stat, cu un tavari recomandarea, s-a dat să uigit herom, a setit ramet cu itrom, s-a mis curs și o să carșe morat șirdeva imobilene visoda. Recomandarea bi șemdec prezidentsho. Vodit mașina se utcuat.
Pirveli recomandatsia, nu, mod pardinda pirveli prioritetebis mikhedvit ar uitqvi, kho modi ase vitqodi. Ar moeridos ara populisturi gadaqvetilebebis miqebas, es aris erti. Qovoltvis sakmis kursshi iqos da usminos medias, politikoseps, eksperteps, magram გაითვალისწინოს, მოუსმინოს და დაუჯეროს თავის თანამშრომლებს და თავის, რა თქმა უნდა, თავის judgments, როგორ იქნება თავის გადაწყვეტილების მიღებაში, სწორედ ეს მიიღო მხედველობაში, რადგანაც ისევ და ისევ თანამშრომლები ძალიან კარგი ყავს ეროვნულ ბანკს. Მესამე ალბათ ვიტყოდი, რომ ნაკლებად უყუროს ლარის, დოლარის მიმართ გაცვლის კურს და ალბათ ასეც იქნება ძნელად წარმოვიდგინე ევროპის ბანკის პრეზიდენტი, რომელიც ნომინალურ ეფექტურ კურს არ შეხედავს, ან კიდე რეალურ ეფექტურ გაცვლით კურს. Ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ვფიქრობ, რომ ყოველთვის ეცადოს, რომ ქვეყანას ჰქონდეს საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამა, ისეთი, რომელიც ეხლა გვაქვს. Ანუ პროგრამა, რომელიც არ მოიცავს მასში სესხებას, ხო? Ანუ სესხება მაშინ იქნება, თუ რაღაცა გაუთვალისწინებელი მოხდა, თუ სხვა შემთხვევაში ეკონომიკა, აი ხაც მაგალითად პირველი მიმოხილვა დამთავრდა და ქვეყანა შეეძლო 40 მილიონი დოლარი საღვი, მაგრამ არც ბიუჯეტს, არც ევროპის ბანკს არ აუღია, ხო? ეგრეთ წოდებული სტენდბაი პროგრამა და ასე ვიტყოდი მე, რომ სანამ საინვესტიციო აი სანუ კვარ, ასე ვთქვათ, საინვესტიციო დონეს არ მივახცევთ, რომ კონდეს ასეთი პროგრამა, რადგანაც ეს არის ბეჭედი ყოველთვის, როგორც მე მეინსტრიმ ეკონომისტებისათვის, იმისათვის, რომ ეკონომიკური პოლიტიკა არის სწორე და ალბათ ბოლო იქნება ის რეკომენდაცია, რომ ყოველთვის მის გადაწყვეტილებებში ჭარბობდეს ისეთი, მაგ მიიღოს ისეთი გადაწყვეტილები, რომელიც ორიენტირებული იქნება არა საშუალო მოკლევადიან პერიოდზე, არამედ საშუალოვადიან და გრძელვადიან პერიოდზე. ეს არის ზუსტად ეროვნული ბანკის დანიშნულება. Медиас усминосо ახსენეთ და სულ ბოლო კითხვა და დავასრულოთ ბიზნეს მედიის როლზეც კითხავთ ამ ნაწილში და როგორ ფიქრობთ თქვათ აქტიური ბიზნეს მედია, ესე ვთქვათ, რომელიც აშუქებს, მიყვება ამ მოვლენებს, სჭირდება თუ არა ქვეყანას? Აუცილებლად სჭირდება, აუცილებლად სჭირდება და ფიქრობ, რომ გარკვეულწილად ევროპული ბანკის მოვალეობაც არის, რომ მან თავისი წვლილი შეიტანოს იმაში, რომ მედიის მიერ გაშუქება, როგორც ბიზნესში მიმდინარე პროცესების, ეკონომიკაში მიმდინარე პროცესების იყოს გასაგები, თუნდაც ჩვენი გადაწყვეტილებები იყოს გასაგები და ასახსნელი, იმიტომ რომ არ არის ყოველთვის ადვილი ამის გაკეთება, ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას და მე თავად ჩვენთანაც ვცდილობდით ეროვნულ ბანკში ჩვენ ქონდა სხვადასხვა შეკრებები, შეხვედრები ჟურნალისტებთან, ბიზნეს მედიებთან, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის არხი, რომლითაც ხდება ჩვენი გადაწყვეტილებების მიტანა მაყურებლამდე და იმ მაყურებლამდე, რომელსაც კიდე უფრო აინტერესებს, ბიზნესამდე. აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და მინდა ბიზნეს მედიას წარმომადგენლებს წარმატებები უსურვოთ. Მადლობა, დავიტოვები მეც, რომ იქნებ კიდევ ერთხელ მოვასწროთ შეხვედრა და საუბარი. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით დღეს ანალიტიკას სტუმარი.